ETB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა მოაქვს. შესაბამისად, ცესხის პირობები დამოკიდებულია თქვენ საჭიროებასა და სურვილზე, ასაკზე, შემოსავალზე, ცესხის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. Როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცესხის საუკეთესო პირობებით? ისეთი, როგორცაც ჩვენთან, ETB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის ვადით მხოლოდ 11.9%-ით. Წლიური ეფექტური 14.99%-ით. გაითვალისწინეთ, რაც ნაკლებია ცესხის ვადა, მით ნაკლებია პროცენტი. ჩვენთან საპროცენტო განაკვეთი 5.9%-დან იწყება. Წლიური ეფექტური კი 11.45%-დან. ETB ბანკის სამომხმარებლო ცესხი ჩვენ 10-დან 8-ს ვეუბნებით დიახ. 20 მარტს ევექსის მარნეულის პოლიკლინიკაში გერმანიაში მოღვაწე ონკოჰემატოლოგი, კლინიკური ონკოლოგი და ევექსის ქსელის ონკოჰემატოლოგიური სამსახურის უფროსი აიდა გოზალოვა გამართავს უფასო კონსულტაციებს. აუცილებელია ვიზიტზე წინასწარი ჩაწერა. Телефоნი 2-55-05-05, მისამართი შოთა რუსთაველის ქუჩა ნომერი 53. Marneuli Municipalitetinin 15 yaşından yuxarı olan geohospitalın şəbəkəsində qeydiyyatdan keçən vətəndaşlara yeni təkliflər irəli sürülür. Yüksək ixtisaslı həkimlərin telefon konsultasiyası, lazımi vaxtda həkimlərin ünvana yollanması, lazımi halda xəstənin geohospital klinikasına çatdırılması, geohospital ambulatoriyalarına həkim yanına getməyin planlaşdırılması, xidmət yalnız 15 yaşdan yuxarı vətəndaşlara aiddir. Peşəkar heyətdən ibarət tam təchizatlı tibbi briqada xidmətinizdə olacaq. Xidmət günün 24 saatı, həftənin 7 günü əlçatandır. Xidmət pulsuzdur. Zəng edin 250-52-22. İnterneti, televiziyada mobiluri telefoniya maqdiskan. Miyiqət, strapi interneti, IP televiziya qadaxovis funksiyata da reytinguli arxəbit. YouTube-is aplikasiya televizorşi, Wi-Fi moçqobiloba upasot. Da ulimito mobiluri saubari ocaqis otxcev şoris. İnstalatsiya upasoa. Darek et 11.00-11.00-ze an etsuyet maqdis opis. Aziul paros anastan burdzolis drua. Haeris temperaturis matebazdan ertad, maunebeli tavshesapridan gamosulas iqebs. Tumas ukve khedav tsatsxorobelshi gamoiqenet mekanikuri da biologiuri burdzolis metodebi. Gaanadgures anam bagebshi gadainasulobs. Gaxsoudet erti mukuli paros anamisi 200 chtamomavlis gaanadgurebas nishtavs. განვითარეთ თქვენი აგრობიზნესი კრედიტბანკის დახმარებით. გთავაზობთ სესხებს 10 თვემდე საშეღავათო პერიოდით 1 წელიწადში. დეტალებისთვის ეწვიეთ კრედიტბანკის ნებისმიერ სერვის ცენტრს. Martın 20-sində Evex-in Marneulidəki poliklinikasında Almaniyada fəaliyyət göstərən onkohematolog, kliniki onkolog və Evex şəbəkəsinin onkohematolog xidmətinin rəhbəri Ayda Gözəlova təmənnasız konsultasiyalar keçirəcək. Həkim qəbuluna öncədən yazılma mütləqdir. Telefon 322-55-05-05. Geohospitalsi, მის ქსელში რეგისტრირებულ მარნეულის მუნიციპალიტეტის 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს სთავაზობს ახალ სერვის. Მაღალ კვალიფიციური ექიმის სატელეფონო კონსულტაცია. Საჭიროების დროს ექიმის ვიზიტი ბინაზე. Საჭიროების დროს პაციენტის გადაყვანა geohospitalsis კლინიკებში. Geohospitalsis ამბულატორიებში ექიმთან ვიზიტის დაგეგმვა. Სერვისი შეეხება მხოლოდ 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს. მოგემსახურებათ მაღალ კვალიფიციური ექიმებისგან შემდგარი სრულყოფილად აღჭურვილი სამედიცინო ბრიგადა. მომსახურება ხელმისაწვდომია 24 საათი დღეში, 7 დღე კვირაში. მომსახურება უფასოა. დარეგა ტელეფონზე 032-255-222. Rustavidə 3 otaqlı ev satılır. Ünvan 14-cü mikrorayon 45-ci bina 4-cü mərtəbə İstanbul bazarının yaxınlığında. Mənzil təmirsizdir. Qiyməti 23.500 dollar. Telefon 599-90-95-29. İqidəbə samotaxiyani bina Kalak Rustavşi, misamarti M14 mikrorayoni, korpusi 45 İstanbulis bazartan axlos. M4 sartulze bina aris saremonto, pasi 23.500 dolari. Telefoni 595-90-95-39. Marneulis Municipalitetidan 25 ახალგაზრდა ქვეყნის სავალდებულო სამსახურში ჩადგება.
საგაზაფხულო გაწვევის ფარგლებში წვემამდელები ჯარში გაიწვიეს. დღეს ისინი მერიის სამხედრო აღრიცხვისა და გაწვევის სამსახურიდან გააცილეს. წვევამდელები მარნეულიდან თბილისში ცენტრალური გამწვევი კომისიის მიერ დადგენილი სამედიცინო შემოწმების გასავლელად გაემგზავრნენ. მხოლოდ სავალდებულო სამედიცინო შემოწმების შემდეგ წვევამდელები სხვადასხვა ქვედანაყოფებში გადანაწილდებიან. საგაზაფხულო გაწვევა ქვეყნის მასშტაბით 2018 წლის 25 იანვარს დაიწყო და რამდენიმე ეტაპად ხორციელდება. იგი მიმდინარე წლის ივნისის თვეში დასრულდება. სასურველია ყველა წარმატებით გაიაროს კომისია. სათავო თავრობის დადგენილების 2018 წლის 25 იანვრის ნომერი 36 დადგენილების თანახმად ჩვენ ვაწარმოებთ საგაზაფხულო გაწვევას მოქალაქეთა ჭაბუკთა 18 წლიდან 27 წლამდე ჭაბუკები იყვნენ გამოძახებული. ეს ახალგაზრდები გაივლიან, გადაყვანილი იქნებიან ჩვენს მიერ სამედიცინო კომისიაზე, ცენტრალურ შემკრებ გამონაწილებელ პუნქტზე. გაივლიან სამედიცინო კომისიას და ის ახალგაზრდები ჭაბუკები, რომლებიც დადებითად და წარმატებით გაივლიან, ვარგისი იქნებიან სამხედრო სავალდებულო სამსახურისათვის, ჩაირიცხებიან სამხედრო ნაწილებში და ერთ წლის განმავლობაში გაივლიან სამხედრო სავალდებულო სამსახურს. კლირო ყველა სვალია მოიხადო სამხედრო სავალდებულო სამსახური და გაიაროს ეს ვალდებულება, მოიხადო საქართველოს წინაშე და წავალთ საჭირო დარჩება. და ვთლირო უნდა წავიდა შვენიერი განწყობის. სასწავლო წლისთვის პირველ კლასელთა რეგისტრაცია დაიწყო. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში მოსწავლეთა ჩასარიცხად რეგისტრაციის ვადები უკვე გამოაქვეყნა. სკოლებში პირველ კლასელთა რეგისტრაცია სამ ეტაპად მიმდინარეობს. რეგისტრაცია ხორციელდება სკოლებში განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ოფიციალურ ვებგვერდზე ელექტრონულად. იმ შემთხვევაში კი თუ ვერ მოხდება დადგენილ ვადებში მოსწავლის სკოლაში ჩასარიცხად საჭირო დოკუმენტაციის წარდგენა, რეგისტრაცია გაუქმდება. პირველ კლასელთა რეგისტრაცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე დაიწყო 10 აპრილიდან 27 აპრილის ჩათვლით. ეს იმ პირველ კლასელთათვის, რომელთა დაძმა სწავლობს იმავე სკოლაში და რომელთა მშობლები ასწავლიან ამავე სკოლაში და ამათთვის არის 10 აპრილიდან 27 აპრილის ჩათვლით, ხოლო მეორე ეტაპი იწყება 8 მაისიდან 8 ივნისის ჩათვლით და აქ შეუძლია ნებისმიერ პირველ კლასელს დარეგისტრირდეს და არეგისტრირდეს მშობლებმა, ხოლო საბუთების მიღება ხდება სკოლაში უკვე მესამე ეტაპზე. აწარმოეს საქართველოს პროექტების გამარჯვებულ ბენეფიციალებთან მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ტრენინგი გაიმართა. როგორ შევუწყოთ ხელი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, რა ზომებს უნდა მიმართოთ სოფლის მეურნეობის დარგების ასახორძინებლად და როგორ ვაწარმოოთ ნატურალური პროდუქცია, მათ შორის სასათბურე მეურნეობის პირობებშიც, ამ და სხვა საკითხებს განიხილავდნენ დღეს შეხვედრაზე. სემინარს მარნეულის მუნიციპალიტეტში პროექტის აღნიშნული დარგის გამარჯვებული მეწარმეები ესწრებოდნენ. ეს არის პროექტი „აწარმოე საქართველოს ფარგლებში ხორციელდება, აწარმოე საქართველოს გამარჯვებულ ბენეფიციარებისთვის“ და უშუალოდ განხორციელებელი არის რეგიონალური განვითარების ასოციაცია, მარნეულის ოფისი და უშუალოდ ტრენინგი ეხება სათბურებს, სასათბურე მეურნეობებს და ტარდება იმ ბენეფიციარებისთვის, რომლებმაც სათბურების თემაში გაიმარჯვნეს და ნოი მათვის რომ უკეთ მოუვარონ ამ სათბურს, რომ ეს პროექტი უფრო წარმატებულად გაწარიმართოს, აი ამისთვის ტარდება. მიზანი არის რომ უფრო მეტი ცოდნა შეიძინონ, ანუ იყო კონსულტაციები ადგილზე, პრაქტიკული ყველა სათბური დავათვალიერეთ პრაქტიკულად, პრაქტიკული მითითები კონსულტაციები მივეცით. გავეცით ამ პროექტის ფარგლებში. კარგი, რა თქმა უნდა, ცოდნა ადამიანია უბრალოდ და რაღაც შეიძლება გავაკვირდეთ ისეთი რაც არ ვიცოდეთ უბრალოდ და კიდე განა დაგვეხმარეთ მაგაში. თუნდაც ერთ წელიწადში დაგეხმარეთ. სათბურის აშენება საპირეთ სიტყვას დაახლოებით 1000 კვადრატ და ავაშენ 3000 კვადრატ. მოშედათ მე დავაშენეთ.
საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარაშე შენახვა გადაზიდვის ფაქტზე ერთი პირი ამხილეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული შემდგომი რეალიზაციის მიზნით ქალაქ თბილისში 999 კოლოფი, ეგრეთ წოდებული ელექტროსიგარეტისთვის განკუთვნილი ჰიცის ფირმის უაქციზო თამბაქოს ნაწარმის შენახვა გადაზიდვას ახდენდა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული სიგარეტის საერთო საბაზრო ღირებულებამ 4995 ლარი შეადგინა. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე შენახვა გადაზვიდის ფაქტზე ერთი პირი ამხილეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული შემდგომი რეალიზაციის მიზნით ქალაქ თბილისში 999 კოლოფი, ეგრეთ წოდებული ელექტროსიგარეტისთვის განკუთვნილი ჰიცის ფირმის უაქციზო თამბაქოს ნაწარმის შენახვა გადაზიდვას ახდენდა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული სიგარეტის საერთო საბაზრო ღირებულება 4995 ლარს შეადგენს. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე ვადით.